ნამარხები ჩააგვეთ, რადგან სისხლის ყურა იწყება. ჩვენ უკვე გადავედით მეხუთე ლეველზე. დავიწყოთ რაუნდი. ახალ კოორდინატებს გიგზავნით. შენ უნდა შეაღწიო გასაიდუმლებულ ლაბორატორიაში. მოიპოვო ინფორმაცია და გაანადგურო ობიექტი. ოკეი, ბრატ, გავანადგუროთ ობიექტი. რაღაც ბურუსით მოცული ქალაქი გაგუჩიტა. როგორც ამბობენ, მეხუთე ტური მაგარი აპასნიაო. რა მარჩვენამ მოგიყვანა ახა. შე ბარაკიანო შენა. ჰეი. სტაროვა ბრატ. ოპა. ამდენი ხანია გაგვირდები. მერე რა დაარგინე? ხოდა სიკუტილს არ აპირებ. არა ბრატ, არ ვაპირებ. უი, გასასვლელი ყოფილა. ვა. დამთარს ამყო, მაგრამ არ ვაპირებ თუ გითხარეს. შენი დედა წე. ფუშ. თავიდანვე ზო მაგრამ დაიწყო არა. ოპ, კარგია. ეს რა ყუთია? ნუ ვაიზენ გადამარჩენს ან დამღუპავს? ეგ ყუთია. დაჭდა. აქ რაღაცა ხდება ძმო. რაღაცისთვის გამზადებენ. ისე არ შეიძლება ეს ყველაფერი. ოპ. დას დაათრევ მაკუც. აღარ დაათრევ რა. პაპა, მე გადავდი. აჰ, რა ნაირად ძმო. თუმცა ის ყუთი აგონა გამეჭიდა. აჰ. საინტერესოა. მე ყოფს გავათრიოთ. ოპ. ასე, ორივე წავიღოთ. არა, ორივეს ასევე წავიღოთ. ოპ. მოწიქით, ოპ. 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 კარგია. კარგად მიდივართ. ახლა გადატანა როგორ გინდა. აჰა. აჰა. ოპა. სათქა დაურდა. წადდე. ოპ. ჩანდა. კარგი. ჩანდა. ბიჭო, იქ გადატანე მართლა როგორ გინდა ახლა. გადავიტანე. გას დავაჭრე, ამ ახლა ნახოთ რა დავაჭრე. ოპა, ეს თუმცა რა თქმა უნდა დავაჭრე. სამართალო ყველა. კომენტია საფაქეს. ოპა. არ ვიქრულავით ახ. სახიფათო ნომერი. ოპა. ვიტრიბა გარტულდა. ლუკასი ვირუსით დაავადდა. ალტერნატიულ გეგმაზე გადავდივართ. შენ მოგიწევს უხელმძღვანელო ვაქცინის შექმნის პროცესს. უხელმძღვანელოთ ბაზარი არ არის. ოპაპა, არ მევასე ობობების ბრა. ჩიკა ეს რა გასაღები? ოპა, ძალიან სერიოზული ამბავი ხდება და აუ, ძალიან სერიოზულად არის საქმე. ოპა, შენი პოპოკატა.
Niye bıraktın ha? Bu ara kaçı? Daro. Opa. Ese gez kutu ne oldu lan o? Kayık hasta gibi ya. Ay, yaşı yasa gibi. Ძალიან კარგი, გამიგეთ ახლა. Оп, оп, კარგი ხარ. Опа, შენ ის სკოჭობად. ახლა ეს საქონელს ჩავაგდოთ. კარგია. მე შემდეგ ნომერს გამოვყვები ძმა. არ ინერვიულ. კარგი ხარ. წავედით. ეს რაღაც უნდა. Karge ram yes o te poets. Epa. Asakla. Checkpoint. Yeah bro. Nela bro. Opa pa isra ko pila bicho. Mide uche. Opa ver mo sari. Mide apa. Kite ver mo sari. Mide opa karge ki khara khala. Давай. Давай, мили. Оу, шини. Сюда скалом, да. Когда у тебя нет. Опа. Там у нас есть вот такой вот. Кардия. Оп, кардия, которая. Так, вот все. Карки хар. Оп, уща. Вот. А я с. Ага. Я сходу шурги где-то нет. Кто тут? Там перерываться хали. Уща. Фу, а мы все купоба. Оп. А. Окая. Ути розеце, замбах із пері, чіта вита, от і як ще ні гада мі варта. Ути розеце. Ах, шин. Швид, блядь, снаряд. Рогори джиот и хар, базари арар. Ангелет джиот и хар. Амис детац. Шини. Бля, без ремонт. Ай, крей. Ай, бля. Чек. Надо чек. Нас. Сершилевит. Суть его без моей смота, а расцайден гамузребуда. А музребуда, чазребуда, вырги идут. Речи есть на пчел дуба. Тесно, на цирале зомби. Я хвачам его. Опа! Ой, слушай, кто бы дай позарядил? Ути. Сантер Соха распим за допис. Заведит. Угу. А я сам. Ниля, пущен. Ах, хорошо.
Ay, otra şey bu sefer. Zendava. Tekes mi kadar utanı teket? Okay. Tavuta. Tacera. Çöldü tanım devara. Ay kadar vardı. Çiğen de bu. Kadar kok oti bıraçı da vitrit uzay. Ben aram gönüye dedet kamamat kes. Çavetit. Ben aram posteli una çavet arvata. Yer zahalda da bir sırası yapıyor. Öyle karar veriyor değil. Ben senin ki zahalda ediyorum. Ben sen ne ara? İşte de zahalda bir var. Çok küçük küçük. Nasıl bir şey yapıyor da? Ay işte hayda bir şey. Baba et ağlı şüldü binleri. Nasıl sardı o da benim. Evet ama var ya. Çoğunu yaramı kıvatırı. Ooo ocak çoğunu ya. Biraz dejavu yumak. Rastim aklıza yemin tanesek. Her gün bak zilip duram. Akla rakti bak rame çamu morti ve zeydiye durame. Sana rame de kutsam antavşi. Menem tek amma uçuyla karkhi. Me var sun buli cezuriko patara Stalini. Kuele stak bombak ve nazira ve butkina. Me var sun buli cezuriko patara Stalini. Kuele stak bombak ve nazira ve butkina. Kuele stak bombak ve nazira ve butkina. Daha like et video. Şey istiyip siz de hisses na bu. Baba şeni kovu bata şeni de bata. Nah gerçekten bu sana kadar arkadaş dedi. Çana yedi. Peki tuvaç ölme öresi bu basarı. Haha izdan çınmış. Var arı. Bir de gay. Uşşunla zirala şey. Hoppa kavu zirat. Lilla şeçema. Şişçima krahu pila. Kayıt davet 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 davet. Opa minti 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 ki. Tam öyle demez mi diyoruz? Oysa oysa. Tabi da. Kursuna kavuyt anı. Hop. Ay ya sekar ki. Bu tıkıyla da. Çıtıdan bir ağır koyayım dedi rağmen. Nella. Gargi maitsa. Hadi. Gargi ya. Davay. Kovu tane. Rat uvar ne bir dedi. Aslında da mıydı? Oraya mı sırtı? Bir de galiba tam oldu. Hoppa. Hoppa istem. Sivt hiles mu it haus.
არა შენი დაცაპულობაც არის ოუ შენი რა გამინდოდა იმასთან ამის ისდეც რა ეს რა ხდება რატო დადეს ეს ასე გამწარებული აპა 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 ეს რა ხდება там чекпоинт дальше мходри я бежу ах шини что магари знали рами я хоть пичо оу чим я руда яки до сакраме абра эс вардеба шантаба ისე მივედი იქ სადაც ისვარდება, მაგრამ არ გეგონოთ რომ იოლად მივედი. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. გამოვა. თითქმის გამოვიდა, ბიჭო. გამოვა. მიდი შენი რა ცოტა დააკლდა. აჰ, ამის. ვაჰე. აბაო აუ შენი ბიჭო მას რო შევეხო დაჭდომის გარეშე მეორეზე გადავა ბიაზმაო რა აუ შენი არა და უჭოლი გადავდიოდი იდი კარგია აჰა გეხურდები ჩეკპოინტი რა ძმა ვანდელი ლობიო სადგურში რომ პორტრე დავაცა კარგი ბოუცებოცებ წავედი და პაპაპაპაპა ეს არ მომწონს არ მინდა გაწიიქი უშენი მეტი ზეიცავ ა სასუჩოდი ოუ შენი არა ხტა ჰე აი ახლა კონდრაქტი რა ეწერა ეწერა მოსარჯა გითხვა აბო ბარა მახარა კეი ძები ჯონკი და პოპო მახარა რა ისი აბო ბარა მახარა ეი ძები ჯო მახარა შენ აი ძმია ჩემს თავზე უნდა გადავახდეთ, მაგრამ ის რაღაცეებს ისვის და გაგვედება პაიზამ თუდოქში. აბო ბარა მახარა. გადავხდით. არის გადავრჩი. ბიჭო რაღაცა სანგრძელდებოდა ეს ადამიანი ხტი. დაღდები, აი ეგრე. კიდე მოვიდა ნახ. ოპა, ოპა, ეს არ დაღდება მეც ერთ. მიკროპულზენ მე გაიჭდა. აა, რაღაც არ მომწონს ეს სიტუაციონი. ფუშენ. არ მომწონს თქო ხო თქვი. არის ეს ვერ გადაახდებ შანსი 0 რა უნდა ქნათ ა შესაძლებელია სამ მეტრ რა არის ბიჭო ა ვსო მოუწი მაშინ უნდა დავხდა ძირ მაგრამ მაინც დროხა ოპა იდი კაია გადავედი ხოჩა იწერ ბრატ კიდე კა ე დახვით აქედან ბიჭო
შენ აღარ გავარტო. აქ მე ვარ ღმერთი, შენ ხორცი. ეს რა შეგვა ხმოძრავს ხო? ბაზარი არ არის, მე ვარ დოში ყო ასეთი თუ მესამეში. აუ შენი არა. აუ აკიდა. ნელა. ოპ. ჰეპ. მიდი. მიდი შენი, ბიჭო, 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 რა და მემართა, ბიჭო. ეს რა ხახტება. ოპა. საინტერესო ბაზარია. ეს როგორ ჩანთო პარი. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ოპა. ვითომ. ებე. ოპაპა. მეთქი სამკვდარი ვარ თქო და შენი თეს და ოპაპაპა. ძანხა და ოპენ ბრატეს მაგრად. იმენა მაგრად ხა და ოპენ ძმაო. ოპაპაპაპა. სასაშიშია ბრატ. აუ აკასლორა თიგინდა. პაპაპა ვერ გაასტებს ამ ფასე. მე ვერ გაასტებს ეჯო მე მიშვიანგე. ოპაპა შენი სიცოცხლე დამაკლდა. ახლა კარგია. ბიჭო იქ ზეით არის ასასვლელი ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, ძან საშიში. მე მოგეკვეთ რა ძან რა უნდა მოხდეთ რა. აი გარი. და ახლა კრასას თავზე მოვალო. აუ შენიო პოპოპ. შეყლეო, შეყლე ხوارახარ. დეთქო, სლოკინი, ამის დედა შევეცი, ახლა ამას რაღა გააჩერებს? შენი დედა შევეცი. აბა იფტკინე ტრაქზე და გავარდი, თორე ბოცზე დაგსვამ. შენი დედა შევეცი, შენი. შეპიტარასტო კატა, შეშე თესალო, შე. შენი დედა შევეცი. ამის დედა შევეცი, ახლა რაღა დააწნარებს ამას. ნიო პოპო შევეცი. გამო ამის დედა შევეც, ახლა რაღა დააწნარებს ამას. ნიო პოპო შევეცი. ნიო ჩესნა ბიჭები ჰაკერები არიან და რკდებიან რა. я секава кето цигаруле ау замишто екамте мбосам цухаре ари цერდა იმ მომენტში როცა გადმოვედი რა ბოდიში ხდით ესვისა ეგონა იწერდა და თუ მე არი წერდა შევჩერდებით მეგობრებო. თუ ჯერ კიდევ ცეცხლად ანათებს თქვენთან გამოწერეს ხილაკი, აუცილებლად დააჭერეთ და გააქტიურეთ ზარის ხილაკი, რათა არ გამოტოთ შემდეგი გასართობი ნაწილები. მომავალ შეხვედრამდე.